მეوارლე ტინა ტინათია ჟურჟულიანი ეროვნული თავდაცვის აკადემიის 2016 წლის გამოშვება. აკადემიის დასრულების შემდეგ ჩვენ გავიარეთ სპეციალიზაციის კურსები, რის შემდეგაც გადავნაწილდით სხვადასხვა ქვედანაყოფებში. დღეს მე მსახურობ ლოჯისტიკის სარდლობის საავტომობილო ბაზის ეს-1-ის ოფიცრად. აკადემიაში ჩაბარება ჩემთვის იყო გამოწვევა, ვინაიდან ჩემგან მოითხოვდნენ სხვა ძალიან დიდ ფიზიკურ და გონებრივ დატვირთვას. აკადემიაში მიავითვისე ყველაფერი ის, რაც დღეს მე მადგება სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებაში. მე ჩემი მიზანია მომავალში გავიარო კაპიტნის საკარიერო კურსი, ასევე სხვადასხვა საჭირო კურსები, რომელიც ესაჭიროება ოფიცერს და მივიღო მონაწილეობა სამშვიდობო მისიებში, რათა ჩემი წვლილი შევიტანო ქვეყნის განვითარებაში. მე მინდა იმ კრებს და მომავალ ოფიცრებს ვურჩიო იყვნენ მიზანდასახველები მაქსიმალურად აითვისონ თეორიული და პრაქტიკული ცოდნა, რომელსაც მას თავაზობთ აკადემია, ვინაიდან ეს მათ გამოადგება ქვედანაყოფებში მსახურის დროს.